გამოიცანი დიაგნოზი 60 წამში. პაციენტი არის 65 წლის მამაკაცი, გულმკერდის არეში ტკივილი და ჰაერის უკმარისობით. რამდენი ხანას დაიწყო ეს ჩივილები? დაახლოებით 6 საათის წინ. უცებელად დაიწყო? კი. რაიმე აძლიერებს ამ ტკივილს? ჩასუნთქვა. პერიკარდიტია? არა. რაიმე ინფექციური დაავადება ხო არ გადავტანება ოპერაცია ვირუსი ხო არ ქონია რაიმე? არა. არა, ტკივილის გაჩინა ირადიაცია სადმე? არა, ზურგის არეში გრძნობს ტკივილს. მიოკარდების ინფარქტი? არა. არ არის. ქრონიკული დაავადება აქვს რაიმე? დიაბეტი. კიდე სხვა ჩივილი ტაიქარდია ხო არა აქვს ან თავბრუსხევა ან რაიმე მსგავსი? ტაკიკარდია აქვს და გულის წასვლის შეგრძნება. გასაგებია. კიდევ დაგვრჩა 20 წამი. შეშპება ხო არა ფეხების? ცალმხრივი მტკივნეული. ცალმხრივი შეშპება. ბოლო პერიოდში ხო არ უმოგზავრია სადმე, ან ოპერაცია ხო არ გადაუტანია, იმობილიზაცია ხო არ ქონია? კი, ამერიკიდან ჩამოფრინდა გუშინ. ღრმავენების თრომბოზი აქვს? კი. და პულმონური ემბოლიზმი ხო არ არის? სწორი.